Сексуалური ცხოვრება არ არის სამარცხვინო. Ამ განცხადებით გახსნა არასამთავრობო ორგანიზაციებთან შეხვედრა საქართველოს პირველმა პირმა. გიორგი მარგველაშვილის თქმით, მთელი სახელმწიფო სისტემა კოორდინირებულად მუშაობს და დამნაშავე სამაგალითოდ დაისჯება. Президентმა ასევე აღნიშნა, რომ ის, ვინც გავრცელებულ მასალებს დააკვირდება, ფარული თვალთვალის მორალური თანამონაწილეა. Არასამთავრობო სექტორთან შეხვედრაზე მხარეებმა პრობლემის გადაჭრის მექანიზმებზე იმსჯელეს. ჩემო თანამოქალაქეებო, მიუხედავად თქვენი პოლიტიკური შეხედულებისა ან მსოფლმხედველობის, მე დგევარ თქვენ გვერდით და მუდამ დაგიცავთ და მუდამ სოლიდარული ვიქნებ იმ ადამიანების მიმართ, ვის ჩაგვრასაც ვინმე ცდილობს. ამის საბუთად შემიძლია დღეს ღიად საზოგადოებას უთხრა, რომ სექსი და სექსუალური ცხოვრება არ არის სამარცხვინო. Მე პირადად მაქვს სექსუალური ცხოვრება, მქონია სექსუალური ცხოვრება ძალიან მდიდარი და მექნება კიდე მომავალში და იცოდეთ, რომ ყოველთვის დაგიცავ თქვენ და ამ თემას ყოველთვის მოვაშორებ რაღაცა უაზრო შაობნელ სტიგმას. ეხლა იმათ იმ შაობნელებს, ვინც აპირებთ, რომ აშანტაჟოთ ჩემი მოსახლეობა და ჩვენი საზოგადოება, თითოეულს გიპოვნით და ვერ გაიტანთ საქართველოში ადამიანების შეშინებას, ძალადობას და ტერორს. ეს არის მართლაც მორალური ტერორი, მთელი საზოგადოების წინააღმდეგ მიმართული, სახელმწიფოებრიობას რომ საფრთხეს უქმნის, ისეთი ტერორი გახლავთ ეს და მე ვფიქრობ მთელი საზოგადოების ვალია რომ სწორედ ამ მიმართულებით ვიყოთ ჩვენ ყველანი ძალიან აქტიურები. პრეზიდენტმა დღევანდელი შეხვედრით ეს თავისი აქტიურობა დაადასტურა და პრეზიდენტი, მისი ადმინისტრაცია, ჩვენ ყველანი მზად ვარ, რომ ამ ბრძოლაში ვიყოთ ძალიან ძალიან შეუპოვრები. ის ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობთ ადამიანის უფლებების და დემოკრატიის საკითხებზე, ვთვლით რა, რომ ყოველივე ამას საფრთხე ექნება, რა თქმა უნდა, ძალიან აქტიური კონსულტაციისთვის ვართ მზად და გვინდა მათ შორის ანგარიშის მოვისმინოთ იმ ხელმძღვანელი პირების მხრიდანაც, რომლებიც პასუხისმგებლები არიან ამ საკითხებთან დაკავშირებით. ძალიან კონკრეტული საკითხები დაისვა პრეზიდენტთან დაკავშირებით, თანხმდებით იმაზე, რომ ეს არის ბრძოლა მათ შორის საზოგადოების წინააღმდეგაც. Президентთან შეხვედრაზე არასამთავრობო ორგანიზაციებმა კამპანია „ეშენ გეხებას ფარგლებში“ აქცია დაანონსეს და პრემიერ-მინისტრთან შეხვედრა მოითხოვეს. მათი თქმით, მიმდინარე პროცესებზე პასუხისმგებლობა ხელისუფლებას ეკისრება. NGO-ების სპეციალური საგამოძიებო ფორმატის შექმნას ითხოვენ, სადაც გამომძიებლებთან ერთად ჩართული იქნება სამოქალაქო სექტორიც. გარდა ამისა, ორგანიზაციების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მასალების გავრცელება პროდასავლურ ძალებზე შეტევაა და მისი მიზანი დესტაბილიზაციის შექმნაა, რაც რუსეთის ინტერესებში შედის. ეს არის პირდაპირი შანტაჟი არამხოლოდ კონკრეტული ადამიანებისა, რომლებიც არიან ამ ვიდეოებში, არამედ მთელი საზოგადოების და მათი ფსიქოლოგიური წნეხის და ტერორის ქვეშ მყოფების პირდაპირი მცდელობა, რაც არის ძალიან სერიოზული დარტყმა როგორც სამართლიან და თანაბარ წინა საარჩევნო გარემოზე, ასევე ზოგადად დემოკრატიულ გარემოზე ამ ქვეყანაში. ის გარემოება, რომ რამოდენიმე დღის შუალედში კვლავ ვრცელდება ახალი ვიდეო და კიდევ უფრო მძაფრად გაჟღერდა მუქარა და შანტაჟის შემცველი მესიჯები, ცალსახად მიუთითებს იმაზე, რომ მინიმუმ ეს ადამიანები არ გრძნობენ, რომ მათ ეფექტურად გამოავლენენ და პასუხისმგებლობას დააყენებენ. ჩვენ ერთი მხრივ ხედავთ, რომ ხელისუფლება არ არის ეფექტური ამ პროცესთან ბრძოლაში, მეორე მხრივ ხედავთ, რომ შესაძლოა უფრო ახალი და საშიში პროცესებიც არის დაწყებული. ჩვენ ხედავთ, რომ ეს არის შეტევა პროდასავლურ ძალებზე, როგორც საქართველოს ხელისუფლებაში, ასევე ოპოზიციაში და აქ არის გარკვეული მიზანი საზოგადოებაში ქაოსის შექმნისა და მოვლენების უმართავად ქცევისა. ეს მიზანი, რომელსაც ჯერ ვედავადასტურებთ, მაგრამ ასე ვხედავთ, პირველ რიგში შედის ხოლმე ყოველთვის ჩვენი მეზობელი ქვეყნის ინტერესებში, რომელსაც სწორედ ქაოსი აწყობს ამ ქვეყანაში. პროლუსული ძალების გააქტიურებასაც აშკარად ხედავთ საქართველოში. სწორედ იმის გამო, რომ ამ ფაქტებს ეფექტური პასუხი არ გაეცა და დაუსჯელები დარჩნენ ის ადამიანები, რომლებიც აშანტაჟებდნენ პოლიტიკურად თუ საზოგადოებრივად აქტიური ჯგუფების წარმომადგენლებს მათი პირადი ცხოვრების სამსახველი კადრების გამოქვეყნებით, ამან წაახალისა ის, რასაც დღეს ხედავთ და როგორც ჩანს ეს მოვლენები გაგრძელდება და დაანონსებულია უკვე დამატებითი კადრების გამოქვეყნება. ამიტომაც სწორედ ამას უკავშირდება ჩვენი უნდობლობა მიმდინარე გამოძიებას. აშკარად იკვეთება საქართველოს მიმართ მტრულად განწყობილი ძალების კარგად გამიზნული
გამიზნული ქმედება, რომ საქართველოში შეიქმნას დესტაბილიზაცია, საქართველოში შეიქმნას პოლიტიკური თუ სხვა კრიზისი და შეიქმნას არეულობა. ამას ჩვენ ძალიან პირდაპირ უნდა დავინახოთ ამ ფაქტში. აშკარად ანტისახელმწიფოებრივი და ანტისაზოგადოებრივი ქმედება. შეიქმნას სპეციალური საგამოძიებო ფორმატი, სადაც ჩაერთვებიან ამ ტიპის დანაშაულის წინააღმდეგ გამოცდილების მქონე საერთაშორისო ექსპერტები, რომლებიც ამავდროულად იქნებიან ნეიტრალურები ამ გამოძიების მიმართ და არ ექნებათ არანაირი დაინტერესება არც თქვათ ფირზე მყოფი პირების ან ზოგადად გამოძიების შედეგების მიმართ. ამ დროისათვის უცნობია შეხვდება თუ არა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. უკვე დაანონსა და შეხვედრა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილესთან, რომელიც ხვალ გამართება და სახალხო დამცველისა და პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის წარმომადგენლებიც დაესწრებიან. დღეს გავრცელებული მუქარის ერთ-ერთი ადრესატი, ჟურნალისტი ინგა გრიგოლია აცხადებს, რომ შანტაჟის არეშინია და ბრძოლა საპირებს. მან განცხადება ტელეკომპანია პირველის პირდაპირ ეთერში გააკეთა, ისაუბრა პირად ცხოვრებაზე და აღნიშნა, რომ არსაც ასლას არაპირებს. მე ინგა ვარ გრიგოლია, ქალი, შვილი, დედა და მეგობარი. მყავს არაჩვეულებრივი შეყვარებული, მაქვს სექსი და ასეც ვაპირებ გავაგრძელო ჩემი ცხოვრება. ხოლო თქვენ კი ვინ ჩემი პირადი ცხოვრების გასაჯაროებით მემუქრებით და მოითხოვთ რომ ქვეყანა დავტოვო, პირობას გაძლევ, თავს შევაკლავ ჩემი და სხვა ადამიანების უფლებების დაცვას და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის რომ ციხეში მრავალი წლით აღმოჩნდეთ ამ კადრების გადამღებიც და განმახორციელებელიც. დღესდილით ინტერნეტში პირადი ცხოვრების ამსახველი ახალი კადრები გავრცელდა. ვიდეომასალაში კონკრეტული პირები იდენტიფიცირებულნი არ არიან, თუმცა კადრების ამ ტვირთავი მოქმედ პოლიტიკოსებსა და ჟურნალისტებს ახალი მასალის გავრცელებით ემუქრება. ვიდეოს ავტორი მოუწოდებს, მათ ვიზეც კადრები არსებობს, რომ 31 მარტამდე დატოვონ დაკავებული თანამდებობები. მთავარმა პროკურატურამ დღეს გავრცელებულ ვიდეოსთან დაკავშირებით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 157 მუხლით დაიწყო, რაც პირადი ცხოვრების ამსახველი ინფორმაციის უკანონოდ გავრცელებას გულისხმობს. საგამოძიებო უწყებაში დღეს დაკითხე ჟურნალისტი ლაშა ბერულავაც, რომლის Facebook გვერდზეც განათავსეს პირადი ცხოვრების ამსახველი ახალი კადრები. ძირითადი ინფორმაცია ჩემგანაც მიიღო გამოძიებამ, ეს იყო ჩემს მიერ შენახული screen ფოტოები, ანუ ეკრანის ფოტოები, რომელიც მე გადავიღე მაშინვე, სანამ წავშლიდი იმ აქტიურ მოლს, რომელიც დაიდო ჩემთან კედელზე. ეს ქონდა შენახული ლეპტოპში და ათვალიერე ჩემი თანდასწრებით და ჩემივე თანხმობით ჩემი ლეპტოპი და გადაიწერეს ეს მონაცემები, რომელიც სავარაუდოდ მათ დაეხმარება გამოძიებაში და იმ პირის იდენტიფიცირებაში, თუმცა გამოძიების პროცესში და გამოკითხვის დროს ჩვენ აღმოაჩინეთ, რომ ის პირი, რომელიც იყო და რეგისტრირებული როგორც YouTube-ზე, ასევე Facebook-ზე არის დაბლოკილი, მისი გვერდი არ ექსნება, შესაბამისად ვიდეოც არ ექსნება. აღსანიშნავია, რომ დღეს კადრების გავრცელებიდან მალევე YouTube-ზე მომხმარებლების ნაწილს წვდომა ეკრძალა. მოქალაქეების ნაწილი ამას ინფორმაციაზე წვდომის თავისუფლების შეზღუდვად აფასებს. რამდენიმე დღის წინ სავარაუდოდ ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლის პირადი ცხოვრების ამსახველი კადრები გავრცელდა. პროკურატურა ამ საქმესაც 157 მუხლის მეორე ნაწილით იძიებს, რომელიც ითვალისწინებს სასჯელის სახით ჯარიმას ან გამოსასწორებელ სამუშაოს ვადით 2 წლამდე ან და თავისუფლების აღკვეთას ვადით 4 წლამდე. მიუხედავად იმისა, რომ პირადი ცხოვრების ამსახველი კადრების გავრცელების საქმე ჯერ კიდევ გამოძიების პროცესშია და სამართალდამცველებს დამნაშავე ამ დრომდე არ უპოვიათ, მართალ გუნჩი უკვე გამოთქვავენ ვარაუდებს კადრების ავტორებთან დაკავშირებით. ქართულ ოცნებაში ეჭვიათ, რომ ეს წინა ხელისუფლების დროს მოხდა. მოქმედი ხელისუფლების ჩართულობას კი გამორიცხავენ. გარდა ამისა, დეპუტატები აღნიშნავენ, რომ საქართველოს ხელისუფლება ტექნიკურად ვერ შეძლებს დაასხვიოს მოსახლეობა კადრების გავრცელებისაგან. უმრავლესობის წევრები კი მიიჩნევენ, რომ ის პირი ვინც აქამდე გაავრცელა პირადი ცხოვრების ამსახველი კადრები, სათანადოდ დაიშჯებიან. თუ თქვენ დაშას არეძახით იმას, რომ განთავისუფლეს პიროვნება ერთ უმაღლეს თანამდებობიდან, მის სისხლის სამართლის პასუხისგებაში დაასამართლეს და შესაბამისად სასჯელიც შეუფარდეს, მაშინ რა დაშა? ჩამოახშოთ ადამიანები? ერთადერთი რაც შეუძლია საქართველოს ხელისუფლებას, ეს არის კანონის დარღვევაზე ეფექტური რეაგირება. ესეც იმ შემთხვევაში, ვინც კარგად ერკვევა ამ საინფორმაციო ტექნოლოგიებში, თუ ატურთვა მომხდა, თქვათ, საქართველოში. თუ საჭიროა საერთაშორისო ექსპერტებსაც ჩავრთავთ, ჩვენი პარტნიორი ქვეყნების მზად არიან, თუ ამის საჭიროება გახდა.
იმიტომ რომ ეს არის ძალიან ამაზრდენი დანაშაული არის და ყველაფერთან ერთად მიმართულია ჩვენი ქვეყნის სტაბილურობის წინააღმდეგ. თითოეული ჩვენი მოქალაქის დატერორებისთვის, ამიტომ ამ შემთხვევაში მე მიმაჩნია, რომ ჩვენ ყველას ერთი მტერი ყოს და მტერს უნდა შევეგებოთ საზოგადოებრივი კონსოლიდაციით და უნდა შევეგებოთ ძალიან კარგად მომზადებული ინსტრუმენტებით, რომ მსგავსი რამეები აღარ გამეორდეს. რა თქმა უნდა, შანტაჟის ემსახურება გამოჩნდა კიდევაც და დღევანდელი შანტაჟი ნამდვილად ჩანს, რომ ეს ხელისუფლების გაკეთებული არ არის, გამაში ალბათ ჯგრავის არეპარება, ეს არის ძველი კადრები. რა თქმა უნდა, ამაზრზენია და არ შეიძლება ეს გაგზავნდეს. ხელისუფლებას, მთავრობას მოუწოდებს შესაბამის სტრუქტურებს, რომ რა შეიძლება დროზე, რა შეიძლება სასტაბოთ იყოს გაბოძიებული და აღკვეთილი ანალოგიური ფაქტები. მან პრაქტიკის ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს ასევე ის, რომ არც ერთი ასეთი განცხადება ფარული ჩანაწერების და შანტაჟების თაობაზე დღემდე არ არის გამოძიებული და არავინ არ არის დასჯილი. შესაბამისად, ხელისუფლების უპირველესი ვალი არის უმთავრესი მოვალეობა ამ შემთხვევაში დაუყოვნებლივ მოხდეს ამ ფაქტების გამოძიება და იმ ადამიანების იდენტიფიცირება, რომლებმაც მოახდინეს ამ ჩანაწერების ჩაწერა უპირველეს ყოვლისა და შემდეგ უზრუნველყოს გავრცელება. ერთხელ და სამუდამოდ უნდა მორჩეს ყველას თავისი ცხოვრება აქვს და ამიტომ არავის არ აქვს უფლება ჩაერიოს და ჩემ მართლა ამაზრზენია რა ამაზე ლაპარაკი. მე რომც მქონდეს საშუალება არ შევხედავ ეგეთ რაღაცებს. მაგრამ ისე უნდა ვიცხოვროთ, რომ კომპრომატად არ იქცეს ეს. და ეს რომ კომპრომატად არის ქცეული, პირადი ცხოვრების სამსახველი კადრები. საერთოდ პოლიტიკაში უნდა იყვნენ წესიერი ადამიანები. ოპოზიციაში კადრების გავრცელებაზე პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებენ, მიუხედავად იმისა, რა პერიოდშია ისინი გადაღებული. ისინი არასაკმარის რეაგირებაზე და არაეფექტურ გამოძიებაზე საუბრობენ. რომელი ხელისუფლებაც არ უნდა იღებდეს ამას და მინდა გითხრათ, რომ სპეციალური სამსახურები ყველა ქვეყანაში რაღაც მასალებს აგროვებენ. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაც არ შეიძლება, რომ გამოქვეყნდეს, ის არ უნდა გამოქვეყნდეს და არ ქვეყნდება. ასე იყო წინა ხელისუფლების დროსაც. მე არ მახსოვს არც ერთი ფაქტი, როცა ამგვარი ტიპის მასალა წინა იმ 9-წლიანი ხელისუფლების დროს, როდესაც ყველა ბრუნვაში ატრიალებენ დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლები, ამგვარი კადრები ვინმეზე გამოქვეყნებული იყოს. არ ყოფილა ასეთი რა. ესე კეთდება ქვეყანაში პოლიტიკა, კარგად ყოფილა მას ჩვენი საქმე. ამიტომ თუ იქნება მყისიერი, სწრაფი რეაგირება მარაზმზე, იქნება ძალიან კარგი სახელმწიფოსთვის პირველ რიგში. თითოეულ პიროვნებებსო თავი დავანებოთ. თუ არა, მაშინ ძალიან ცუდი იქნება ქვეყნის სახელმწიფოებრიობა ირყევა ამ ყველაფერს ჩემი საზრით. მე წარმომედგინე, ახლა კიდე ახალი კადრები თუ კი გავრცელდა, რა რეაქცია იქნება საზოგადოებას, რას აპირებენ, როგორ აპირებთ ცხოვრებას ეს ასე ვაპირებ ჩვენ წინსვლას ევროპისკენ. ამ კადრების გამორჩელებს მიზნად აქ დასახული ქვეყანაში სიტუაციის არევა, დესტაბილიზაცია, სამოქალაქო დაპირისპირებამდე მიყვანა. ამის მცდელობები წინა წლებში არაერთხელ იყო უბრალოდ მაშინ ამ მიზნით სხვა რაღაცებს იყენებდნენ. დღეს ეს ყველაფერი დარწმუნებული ვარ, რომ მოდის ჩვენ ჩრდილოელი მეზობლის ინტერესებიდან და აქედან გამომდინარე, ყველა პოლიტიკური ძალა იქნება, ეს ხელისუფლება იქნება, ყველა უნდა იყოს ძალიან ფრთხილად, რომ არ აღმოჩნდეთ ამ მიზნის მისაღწევად იარაღად ჩვენი ჩრდილოელი მეზობლის ხელში. ამიტომ ასეთ საკითხებთან დაკავშირებით მედიასაც, პოლიტიკურ პარტიებსაც განსაკუთრებული ყურადღება მართავს, მაგრამ პირველი ვისაც აქვს პასუხისგებლობა არის ხელისუფლება, რომელმაც ძალიან მოკლე ვადაში უნდა გახსნას ეს დანაშაული. სახელმწიფოს წინააღმდეგ მიზანმიმართულ შეტევად აფასებენ პირადი ცხოვრების სამსახველი კადრების გავრცელებას მთავრობის წევრები. ეს არის მორალური ტერორი. ვფიქრობ, გამოძიება დაწყებულია და ყველა ის ადამიანი აუცილებლად უნდა დაისაჯოს, ვის ასეთ სიბინძურეს ავრცელებს და ვინც გააკეთა ეს თავის დროზე, ვიცი ჩვენ როგორ იქნებოდა ეს ვიდეოები. და შესაბამისად კანონის პარლებში უნდა დაისაჯოს ყველა. ეს არის მიმართული სახელმწიფოს წინააღმდეგ, მთავრობის წინააღმდეგ, პირდაპირ ან სხვა მნიშვნელობით და იმ კურსის წინააღმდეგ, რასაც ევროპა და ევროპული სექცია ქვია. ეს არის მიზანმიმართული შეტევა სახელმწიფოს წინააღმდეგ. ამ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ ძალიან გამოკვეთილ უმძიმეს დანაშაულს, ამიტომ ვფიქრობ, რომ აი ეს გავსი პირადი ცხოვრების ხელყოფის ფაქტები უნდა იყოს გამოძიებული. თქვენ იცით, რომ ძალიან აქტიურად არის სახელმწიფო სტრუქტურები ამ გამოძიების პროცესში მართვაში ჩართული.
აღსანიშნავია, რომ შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი და შემდეგ პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით 2013 წლის სექტემბერში პირადი ცხოვრების ამსახველი კადრები განადგურდა, თუმცა მას შემდეგ, რაც კადრების ნაწილი ინტერნეტში გამოჩნდა, ღარიბაშვილმა განმარტა, რომ მას საზოგადოებისათვის სამეგრელოში აღმოჩენილი კადრების განადგურების პირობა არ მიუცია. მისი თქმით, სავარაუდოდ არსებობდა კადრების ასლებიც. Სტუდენტების რამდენიმე დღიანი პროტესტის შემდეგ თესეოს ადმინისტრატორობის კანდიდატმა გიორგი გაფრინდაშვილმა საკუთარი კანდიდატურა მოხსნა. გაფრინდაშვილის თქმით, უკან დახევის გადაწყვეტილება უნივერსიტეტში შექმნილი უმართავი ვითარების გამო მიიღო. მე ვხსნი კანდიდატურას და ვხსნი უნივერსიტეტის სასარგებლოდ, იმის გამო, რომ უნივერსიტეტი დაუბრუნდეს სასწავლო და იმ სამეცნიერო გარემოს. ჩემთვის უნივერსიტეტში ყოფნის და ეს თანამდებობის დაკავების ძირითად მოტივაციას წარმოადგენდა, რომ უნივერსიტეტი ყოფილიყო კიდევ უფრო წარმატებული და ის ახალგაზრდული ენერგია, იმ ადამიანების გვერდში დგომა, რომელიც უდამ ჩემ უდამთან მახლდა და ეს დამტკიცდა კიდევ საზოგადოების მიმართ, ყოფილიყო მიმართული უნივერსიტეტის გაჯანსაღებისკენ. რაც შეეხება შექმნილ პროცესებს, მე ვერ მორალური პასუხისმგებლობა არ მექნება გავაგრძელო არ მოხსნა კანდიდატურა იქიდან გამომდინარე, რომ მოხდეს დაპირისპირება ჩემს გამო. გაფრინდაშვილის გადაწყვეტილების გამოცხადების შემდეგ უნივერსიტეტის თვითმმართველობის წევრებმა რექტორის თანამდებობიდან გადადგომაც მოითხოვეს, რადგან მათი თქმით, პაპავა უნივერსიტეტში შექმნილ ვითარებას ვერ გაუმკლავდა. მოთხოვნას არ დაეთანხმნენ საპირისპირო აზრზე მყოფი სტუდენტები, რომლებიც პაპავას ეფექტურ მმართველად მიიჩნევენ. ეს დაპირისპირების კიდევ ერთი მიზეზი გახდა. ჩვენ თავიდანვე დავაყენეთ რექტორის პასუხისმგებლობის საკითხი. აქ არის ორი ძირითადი მიზეზი, კარგად რომ ვიცოდეთ. პირველი, თუ უნივერსიტეტში 3 წლის განმავლობაში არსებობდა ODR-ი და ვლადიმერ პაპავა ამას აფარებდა, ხელს და მალავდა, მაშინ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა და დატოვოს თანამდებობა, იმიტომ რომ უნივერსიტეტში ODR-ის არსებობა მიუღებელი აბსოლუტურად ყველასთვის. მეორე საკითხი, პაპავამ ვერ შეძლო სიტუაციის მართვა, გამოიწვია ესკალაცია იმით, რომ გააჟღერა ამ ODR-ის შესახებ, რაც ძალიან ბევრ კითხვას ბადებს მაინდამაინც იმ ცხელ პერიოდში და ამ ყველაფერმა მიგუყანა აქამდე. მოითხოვენ რექტორის გადადგომას, რასაც ჩვენ ნამდვილად არ უჭერთ მხარს და ბოლომდე უჭერთ მხარს ბატონ ვლადიმერ პაპავას. რექტორი არის სამართლიანი, რექტორი არის ის ზალა, რომელიც ჩვენ გვამაგრებს და რექტორი არის ის ადამიანი, რომელიც არ არის მიდრეკილი თვითმართველობის მხარდაჭერისკენ, ზუსტად ამიტომ მოითხოვენ ისინი ამას. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დღის განმავლობაში ვითარება რამდენჯერმე უკიდურესად დაიძაბა. რექტორის კაბინეტთან შეკრებილი სტუდენტები და თვითმმართველობის წევრები ერთმანეთს ჯერ ფიზიკურად, შემდეგ კი სიტყვიერად დაუპირისპირდნენ. თვითმმართველობის წევრების ხდომის გამართვა სტუდენტთა მეორე ნაწილი კი გაფრინდაშვილისაგან კანდიდატურის უპირობოდ მოხსნას ითხოვდა. უნივერსიტეტში მთელი დღის განმავლობაში სამართალდამცველები იყვნენ მობილიზებულნი და თვითმმართველობის წევრებსა და სტუდენტებს შორის იდგნენ. ისინი დაპირისპირებულ მხარეებს ერთმანეთთან ახლობის საშუალებას არაძლევდნენ. სტუდენტები არ უპირისპირდებით ერთმანეთს. სტუდენტებს გვინდა ავტონომია, ორივეს გვაქვს ერთი მიზანი. გარეძალების გამო ეს დაპირისპირება. უნივერსიტეტში ინსტიტუციონალურ ორგანოს სენატს მიეცეს გადაწყვეტილების მიღების საშუალება. ან აირჩიონ გიორგი გაბრინაშვილი, ან არ აირჩიონ. დაპირისპირების შემდეგ სტუდენტებმა ბრიფინგი გამართეს და თქვეს, რომ უცხო პირები უნივერსიტეტში შეღწევას და ვითარების დაძაბვას ცდილობდნენ. მათ სტუდენტების მობილიზაცია გამოაცხადეს და ყველა შესასვლელთან სტუდენტებისაგან შემდგარი ჯგუფების განლაგების გადაწყვეტილება მიიღეს. ჩვენ არ ვამბობთ იმას, რომ ჩვენ მხარს უჭერთ პაპავას ან რომელიმე სხვა პირს. ჩვენ უბრალოდ არ გსურს, რომ მოხდეს უნივერსიტეტის დესტაბილიზაცია. მოვიდნენ კონტრაქცია, იყო კონტრაქცია, მოვიდნენ გაურკვეველი წარმოშობის ადამიანები, რომელთა მობილიზება მოხდა თვითმმართველობამ. მოვიდნენ ყველა უნივერსიტეტიდან თვითმმართველობები და ასე შემდეგ, რომ წაკეთებენ პროვოკაციას და ცდილობენ ძალადობრივი მეთოდებით შეჭრას და დესტაბილიზაციას უნივერსიტეტში. ძალიან დიდი ეჭვები არსებობს იმის შესახებ, რომ ეს ადამიანები არიან გარკვეული პოლიტიკური პარტიების ხაზგასმით ინტერესების გამომხატველები. არ ვიცი, მე არ ვიცი, ის უნდა გავარკვიოთ ერთად და გადავწყვიტოთ, რატო არიან უცხო ადამიანები, რომლებიც სტუდენტებიც კი არ არიან, რატო არიან უნივერსიტეტში, რატო ხტებიან ფანჯრები და რატო ცდილობენ აქ სიტუაციის არევას. შენობაში მიმდინარე მოვლენების პარალელურად უნივერსიტეტის ეზოში აქცია გამართა, სადაც გიორგი გაფრინდაშვილისაგან კანდიდატურის მოხსნას და ODR-ების ინსტიტუტის გაუქმებას მოითხოვდნენ. აქციის მონაწილეთა თქმით, ისინი უპირისპირდებიან არა კონკრეტულ პიროვნებას, არამედ სისტემას, რომელიც უნივერსიტეტში ეგრეთ წოდებული ODR-ების ყოფნას უშვებს. აღსანიშნავია, რომ რამდენიმე დღის წინ ხელისუფლების უმაღლესმა პირებმა გაფრინდაშვილს ურჩიეს ვითარების განსამუხტად კანდიდატურა მოეხსნა.
Քորწინების საკითხთან დაკავშირებით საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტი პარლამენტში ინიცირებულია. ბიურომ 16 და 18 მარტის პლენარული სხდომების დღის წესრიგის შესახებ იმსჯელა. Քორწინების საკითხთან დაკავშირებით საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტი ბიუროს დღეს 80 დეპუტატის ხელმოწერით წარედგინა. Მათ შორის ორი ხელმოწერა რესპუბლიკელ დეპუტატებს, ფრიდონ საყვარელიძესა და მალხას წერეთელს ეკუთვნით. Მიუხედავად იმისა, რომ რესპუბლიკური პარტია ცვლილებების ინიცირების პროცესს გაიმიჯნა, ხელმოწერები პარლამენტის საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტს მათი ნამდვილობის დადგენის მიზნით გადაეცა. Ამ პროცესის დასრულების შემდეგ საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვის კომისია შეიქმნება. Მართველი გუნდის წარმომადგენლები დღესაც იმეორებენ, რომ ამ ცვლილებების ინიცირება მაღალმა საზოგადოებრივმა ინტერესმა განაპირობა. Ფიქრობ, რომ ჩვენ ამოწვევის პარლამენტში იმის გათვალისწინებით, რომ გვექნება ასევე აუცილებლად დრიგარეშე სესიებიც, მოახერხებთ ამ კანონპროექტის გატანას. მე მესმის, რომ არსებობს დიდი ეჭვები იმის თაობაზე, რომ შესაძლებელია ამ კანონპროექტმა უფროსთა ამცილებამ ვერ შეაგროვა 115 ხმა, მაგრამ არც თქვა მასია საქმე როგორც ზოგიერთს. ნორმალურ ვითარებაში ჩვენთან ეს განსაზღვრული არის, მეუღლეების კავშირი განსაზღვრული არის კანონში, მაგრამ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ცხოვრობთ საზოგადოებაში, დაგულისხმოთ მხოლოდ საქართველოს, სადაც ეს თემა, ანუ ვერცხლისიანთა ქორწინება არის ერთ-ერთი მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის მქონე თემა და რომელიც არ არის მხოლოდ მოქცეული საქართველოს საზღვრებში. საპარლამენტო ოპოზიცია კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანის საჭიროებას ვერ ხედავს. ოპოზიციონერი დეპუტატების თქმით, ქართულ ოცნებას რეალური და აქტუალური თემების გადაფარვა სურს. როგორც ჩანს, ქართულ ოცნებას იმის მაგივრად, რომ სხვა საქმეებით დაკავდეს, უნდა თემების გადაფარვა, ახალ თემებს ეძებს და სწორედ ამიტომ შემოიტანა, იმიტომ რომ თუ ვინმე გონია, რომ საქართველოს კანონმდებლობაში ეს დარეგულირებული არ არის, ძალიან ცდება, ეს ძალიან ნათლად არის დარეგულირებული. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ქართული ოცნება კი არ უნდა დაკავდეს აი ამ ცრუ რაღაცეების მტკიცებით, რომ აი რა მაგარია და ამას უფრთხილდებიან, ამიტომ რეალურ პრობლემებზე იზრუნოს, რომელიც ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი დააგროვა მართმა მართველობამ. მე ვფიქრობ, რომ ამ საკითხთან მიმართებაში ქვეყანაში რაღაც განსაკუთრებული პრობლემები არ არსებობს. სამოქალაქო კოდექსი ამ საკითხს არეგულირებს, ამის ჩაწერის აუცილებლობას კონსტიტუციაში ნამდვილად ვერ ხედავთ. რაც შეეხება იმას, რა ვითარება არის ზოგადად ქვეყანაში, დარწმუნებული ვარ, რომ სამწუხაროდ არსებობენ პოლიტიკური ძალები, რომლებიც იყენებენ ამ თემის ირგვლივ შექმნილ მითებს იმისთვის, რომ ისევ და ისევ სიტუაცია და ქვეყნის შიგნით დებატები, პოლიტიკური დებატები გადაიტანონ სხვა მიმართულებით. პროექტის მიხედვით კონსტიტუციის 36-მეტე მუხლის პირველი პუნქტი უნდა შეიცვალოს და ქორწინების სუბიექტი ქალი და მამაკაცი დაკონკრეტდეს. აქვს თუ არა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში უსაფრთხოების ოფიცრის ყოფნას გამართლება თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი სესიაშვილი მის მიერ ტელეკომპანია იმედის ეთერში გაკეთებულ განცხადებას განმარტავს. რამდენიმე დღის წინ სესიაშვილმა თქვა, რომ უნივერსიტეტში მართლაც იყო ODR-ი და კონტრსადაზვერო საქმიანობისათვის მათი იყოფნა ნაწილობრივ გამართლებულიც იყო, რადგან სასწავლებელში ბევრი უცხოელი სწავლობს და ქართველი სტუდენტების რეკრუტირების მცდელობებიც არის. დღეს კი ჟურნალისტებთან საუბრისას სესიაშვილი თავს არიდებს პირდაპირ პასუხს კითხვაზე, გამართლებულია თუ არა უნივერსიტეტში ODR-ების ყოფნა. დეპუტატი ამბობს, რომ კონკრეტული საფრთხეების განსაზღვრისას ამ საფრთხეებთან ბრძოლის მექანიზმები შესაბამისი კომპეტენციის სამსახურებმა უნდა განსაზღვრონ. ვთქვი, რომ მას შემდეგ, რაც მთავრობა მიიღო დადგენილება და განსაზღვრა 25 მაღალი რისკის მქონე სუბიექტი, ამ სუბიექტების სიაში არ მოხვდნენ არც უმაღლესი სასწავლებლები, არც ტელევიზიები და არც სხვა კერძო თუ სახელმწიფო ორგანოები. ამის შემდგომ დაიწყო პროცესი ხელშეკრულებების შეწყვეტის უშიშროების ოფიცრებთან, ვისაც რომდენიმე ჰქონდა ხელშეკრულება მანქანამდე დაუშვეს და შემდეგ შეუწყვიტეს. დღესდღეობით არანაირი უშიშროების ოფიცერი უმაღლეს სასწავლებელში არ არის. მე იმაჩნია, რომ რიგ შემთხვევებში, სადაც არის მოწყობილი ჯგუფები, ჩვენ უნდა განსაზღვროთ კონკრეტული საფრთხეები და კონკრეტული საფრთხეებიდან გამომდინარე უნდა განსაზღვროთ ის ინსტრუმენტები, რომლებიც ამ საფრთხეების ლიკვიდირებას მოახდენს. ეს იქნება შიგნიდან, გარედან თუ გვერდიდან, ეს არის იმ სამსახურების გადასაწყვეტი, რომელსაც კომპეტენცია გააჩნდათ ამ საკითხში. სესიაშვილის განცხადებას უნივერსიტეტში უსაფრთხოების ოფიცრის ყოფნის საჭიროების შესახებ კატეგორიულად არ ეთანხმებიან საპარლამენტო უმრავლესობაში. უმრავლესობის დეპუტატები ამბობენ, რომ სასწავლო დაწესებულებაში ეგრეთ წოდებულ ODR-ს არაფერი ესაქმება. არ ვიზიარებ მე არ ვიზიარებ ამ შეხედულებას. მე პირველსავე დღეს სანაბატონ სესიაშვილს ბრძანებდა, მე ვთქვი,
რომ განათლების და მეცნიერების სისტემაში ჩვენ სპეციალური წარმომადგენლები არ ჭირდება. ჩვენ ვენდობთ ჩვენს რექტორებს, ჩვენ ვენდობთ ჩვენს სტუდენტებს. Და არ ამგონია რომ მათზე სპეციალური კონტროლი უნდა დააწესოს, ან ერთი პიროვნების კონტროლი იქნება ამ კუთხით ეფექტური. განათლების და მეცნიერების სისტემაში ეს მოძველებული ინსტიტუტი კანონის დონეზე არ არსებობს. და არც რეალურად არ უნდა არსებობდეს. კატეგორიულად არ ვეთანხმები რასაკურველი, არაფერი არ ესაქმება უშიშროების წარმომადგენლებს და ეგრეთ წოდებულ ODR-ებს სასწავლო დაწესებულებაში, როგორმე უნივერსიტეტი თავის სტუდენტები და პროფესორ მასწავლებლებით გამონახავენ ერთმანეთთან საერთო ენახს და როგორმე თვითონვე მოაგვარებენ პრობლემებს. უნივერსიტეტი არ არის დაწესებულება, სადაც სახელმწიფო ამ ფორმით უნდა ერეოდეს. სასწავლო დაწესებულებაში უსაფრთხოების ოფიცრის ყოფნის საჭიროებას გამორიცხავენ უმცირესობის წევრებიც. ODR-ი არის სიმახინჯე, რომელმაც სამწუხაროდ ჩვენმა ხელისუფლებამაც ვერ დაძლია. ODR-ი არსად საჭირო არ არის. ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ ODR-ი ერთი ვერაფერს ვერ გახვდება. თუ არ მუშაობს მთელი სახელმწიფო აპარატი, მთელი სახელმწიფო ინსტიტუტები, სოფელ ბანკის დასახლებებში ODR-ები კი არა, მთელი სახელმწიფო სტრუქტურები არის და პოლიცია არის, გამგეობა არის და იქ მოხდა ასე ვთქვათ რეკრუტირება ამ ისლამური სახელმწიფოს მხარდამჭერების და ეხლა ერთი ODR-ი ამ ხელა უნივერსიტეტში ეს არის სისულელე. არავითარ შემთხვევაში რა თქმა უნდა ტერორისტული დაჯგუფებების რეკრუტირებასთან დაკავშირებით სპეციალური სამსახურები არსებობენ და თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე თუ ასე თვლის ჩვენ პატრიციების მიუხედავად ამბლოთ ვერ დავეთანხმებოდი მაშინ ჩვენი უსაფრთხოება ძალიან სერიოზული საფრთხის წინაშე ყოფილა ზოგადად. ამიტომ რა ვიცი ცოტა ღიმილის მომგვრელია ეს განცხადება. ტელეკომპანია იმედის ეთერში გაკეთებული ამ განცხადების შემდეგ ირაკლის ესიაშვილი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა ქსენოფობიური განცხადებების გაკეთებაში დაადანაშაულეს და მისგან ბოდიშის მოხდაც მოითხოვეს. თუმცა დღეს ესიაშვილმა აღნიშნა, რომ მას ქსენოფობიური განცხადება არ გაუკეთებია და ეს არასწორი შეფასებაა. გუშინ თურქეთის დედაქალაქ ანკარაში გიუვენ პარკთან ავტობუსების გაჩერებაზე ერთ-ერთი ბიზნეს ცენტრის სიახლოვეს ავტომანქანა აფეთქეს, რომელიც ორ ავტობუს შორის იდგა. ტერაქტის შედეგად უკანასკნელი მონაცემებით დაიღუპა მინიმუმ 36 ადამიანი, 125 კი დაშავდა. ტერაქტის ეპიცენტრიდან 200 მეტრის დაშორებით პრემიერ-მინისტრის ოფისი მდებარეობს. თურქეთის უსაფრთხოების სამსახურის ინფორმაციით თავდამსხმელი აფეთქების დროს დაიღუპა. მათი ინფორმაციით თავდამსხმელი ქალი იყო და ქურთისტანის მუშათა პარტიის წევრი. ტერაქტის საკუთარ თავზე ჯერჯერობით არც ერთ ტერორისტულ დაჯგუფებას არ აუღია. თურქეთის მთავრობა კი ფიქრობს, რომ ტერაქტი ქურდისტანის მუშათა პარტიის მოწყობილია. გუშინ თურქეთში მომხდარ აფეთქებასთან დაკავშირებით მწუხარება გამოთქვეს და დაღუპულთა ოჯახებს სამძიმარე გამოუცხადეს საქართველოს პრეზიდენტმა, პრემიერმა და მთავრობის წევრებმა. მე ვერთდები იმ მწუხარებას, რომელსაც თურქი ხალხი ამ შემთხვევაში განიცდის იმ ტერორისტული აქტის გამო, რაც განხორციელდა. ჩვენ ვართ სოლიდარული, ჩვენ ვინაწილებთ იმ პასუხისმგებლობას, რომელიც ტერორისტთან ბრძოლის კუთხით საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ ხორციელდება და ასე გააგრძელებს საქართველოს ყოველთვის იდგება მათი პარტნიორების გვერდით. გასულ თვეს ტერორისტულ თავდასხმას ანკარაში 28 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. თურქეთში მოქმედი ქურთული სამხედრო ორგანიზაცია ამბობს, რომ ამ აფეთქებასთან მათ კავშირი არ ჰქონიათ.